რუსთავის რუსთაველის სახელობის სკოლა ლიცეუმში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. დღეს ეს სკოლაში კურსდამთავრებულების გაცილების ცერემონიალი ჩატარდა. სკოლა ლიცეუმს ქვემო ქართლის გუბერნატორი და მერიის სოციალური მომსახურების, ჯანმრთელობის, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საკითხთა სამსახურის უფროსი ესწრებოდნენ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. საქართველოს ეროვნული ჰიმნით გაიხსნა რუსთაველის სახელობის სკოლა ლიცეუმში დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება. პატრიოტულ და ეროვნულ მოტივებზე შექმნილმა ლექსებმა, სიმღერებმა და მინი სპექტაკლებმა დამწრე საზოგადოების განსაკუთრებული მოწონება დაიმსახურა. დღესვე სკოლის ადმინისტრაციამ კურსდამთავრებულებს გაცილების ცერემონიალიც მოუწყო. ღონისძიების დასასრულს ქვემო ქართლის გუბერნატორმა პაატახიზანაშვილმა და სკოლის დირექტორმა მეთორმეტე კლასელებს სპეციალური საჩუქრებით გადასცეს. Ზეიმობთ ორ ძალიან ძვირფას დღესასწაულს, ეს გახლავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე და წევანდელ კურსდამთავრებულთა სკოლის დასრულების დღე. იყო ხალისიანი განწყობა, იყო უამრავი სტუმარი, ფიქრობთ შევქმენით მართლაც კარგი შთაბეჭდილება დავტოვეთ უბრალოდ მოწვეულ სტუმრებთან. სკოლის ხელმძღვანელობამ ძალიან სწორად გადაწყვიტა, რომ ბავშვების დამოუკიდებლად ცხოვრებაში გასვლას მიუძღვნა სწორედ დამოუკიდებლობის დღის ზეიმს. და ეს ორი ზეიმი ერთად გამთლიანდა, გაერთიანდა და ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მართლა ზეიმად იქცა ბოლო. სკოლა გამართა ავტორული ღონისძიება, რომელიც ეძღვნებოდა დამოუკიდებლობის დღეს და ასევე კურსდამთავრებულთა გამოსაშვებ საღამოს. იყო ძალიან კარგი სანახაობა, მე ვიცი რომ ამ სკოლის მოსალოება არის ერთ-ერთი გამორჩეულები ჩვენს ქალაქში და მინი წარმატებებს ვუსურვებთ. სკოლა უკვე რამდენიმე წელია რუსთაველ მოზარდებს საერთაშორისო დონის შესაბამის განათლების ხარისხს სთავაზობს. ამაზე დღეს სკოლის კურსდამთავრებულებით საუბრობდნენ. რუსთაველის სახელობის სკოლაში არაქართულენოვანი კონტინგენტისთვის სახელმწიფო ენის გაძლიერებულ სწავლებას განსაკუთრებული ყურადღება ენიჭება. ყოფილი ვარ ამ სკოლის, ორი წელი აქ ვარ და მართლა სხვა კუთხით დავინახე სკოლა, შემიყვარდა აქ მოსვლა. გულიცხება და დავამთავრე და რა ვიცი, ფილოლოგიურ ზეაპირებს ჩაბარებას. ამ სკოლაში ვსწავლობ 8 წელია, ვარ ძალიან ბედნიერი, რადგან ასეთ გარემოში ვსწავლობ და ან ვამთავრებ წელს სკოლას, მე-12 კლასელი ვარ. მიხარია რომ ამ სკოლას ვამთავრებ და შემდეგში მექნება ამ სკოლის დიპლომი. სკოლა საკუთარ მოსწავლეებს უსაფრთხო პოზიტიურ სასწავლო გარემოს უქმნის. სკოლის კურსდამთავრებულები სრულად ფლობენ თანამედროვე მოთხოვნილების შესაბამის აკადემიურ განათლებას.